რომელთაც თამაში უნდა ჩაერთონ მერე ფორვარდები და უპირველეს ყოვლისა დიმიტრი ტატანაშვილი, რომელიც ერთადერთი გამოკვეთილი თავდასხმელია მეტალურგის შემადგენლობაში. სახიფათო მომენტი, მარტინ ფილო გადაცემა საჯარიმო მოედანში, კარში დარტყმა შეიძლება ხორვატმა. დაარტყა რიკოშეტი და 1-0. 1-0, მე-14 წუთი მატჩისა. პლზენის ვიქტორია გადის წინ. ნახავთ ეპიზოდს განმეორებით, ისევ მარჯვენა ფლანგიდან შეტევა ფილო საჯარიმო მოედანში, შემდეგ გადაცემა მალაკიანის მიმართულებით, ხორვატის დარტყმული რიკოშეტი, ბედიაშვილის დადანაშაულება ამ ეპიზოდში არ შეიძლება და მე-14 წუთზე ანგარიში ამ შეხვედრაში გაიხსნა. ძალიან სამწუხაროა. ძალიან სამწუხარო. ბეშიქტაშის კარში ვახსენე მე რომ ევროპის ლიგაზე მაინც და მაინც დიდი წარმატებით ვიქტორია ვერ დაიგვეხნის. ორი მატჩის ჯამში ბეშიქტაშს ვიქტორიამ ერთადერთი გოლი გაუტანა და ამ ერთადერთი ბურთის ავტორის გახლავთ დავით ლიმბერსკი. აქ შეცდომა ტატანაშვილი სახიფათო მომენტი დარტყმა 1-1 გათანაბრდა ანგარიში. ელემენტარული შეცდომა დაუშვეს ჩეხებმა თავის ნახევარზე, რომელიც მათ არაპატია დიმიტრი ტატანაშვილმა და მოახერხა წონასწორობის აღდგენა. მოხდა ეს ყველაფერი მატჩის 28-ე წუთზე დიმიტრი ტატანაშვილი გატანილი გოლის ავტორი. ზედმეტად წყნარად გადაწყვიტეს ჩეხებმა რომ ეთამაშათ. შეცდომა მათი საკუთარ ნახევარზე და ტატანაშვილი რჩება 1-1-ზე ბოლეკთან. აი ეს ეპიზოდი პაվել ხორვატი შეცდა. ყველაზე გამოცდილი ფეხბურთელი ჩეხთა რიგებში და შემდეგ უკვე მივიდა ბურთის ბედიაშვილამდე. თუმცა გააგრძელეს ჩვენმა სტუმრებმა იერიში. ისევ მათი კაპიტანი. ჩაწოდება იქნება საჯარო მოედანში. ბედიაშვილი 2-1. კვლავ არც თუ ისე დამაჯერებელი მოქმედებები დაცვაში და ისევ ჩეხები ახერხებენ წინ გასვლას. 2-1. ნახოთ ახლა ეს ეპიზოდი განმეორებით. ხორვატს გადააქვს თამაში ფლანგზე, იქიდან ჩაწოდება საჯარიმო მოედანში და დაასრო დანიელ კოლარმა გრიგოლ ბედიაშვილს. ატოვა კარი რუსთაველთა გოლკიპერმა. ნახეთ ეპიზოდი განმეორებით. კარგი გადაცემა გამოუვიდა პეტრ ხორვატს და იქ აქტიურობდა დანიელ კოლარი, რომელსაც დაასრო კიდეც ბედიაშვილმა. ლიმბერსკი მოდის ცენტრის გადალახვა ამ წუთებში პრობლემა გახდა რუსთაველი ფეხბურთელებისთვის. რაიტორალი ჩაერთო მარჯვენა ფლანგიდან შეტევაში. ბუკარაზმაძე ცუდი პასი. ჩააბარა ბურთი რაზმაძემ თავის მეტოქეებს. ხორვატი დაარტყა შორიდან და 3-1. არაფერი ალოგიკური ამაში არ არის. მეორე ტაიმის საწყის წუთზე